რით ვერ გადმორეკა ბიჭო? გადმორეკავს, არ ცალია ალბათ. გაურეკე შეახსენე თავი. ე ბიჭო, გადმორეკავსო, გითხარი, არ ცალია, ეტყობა. მეტაყლე არ იყო რა. ე ბიჭო, ახლა შენ თვითონ ურეკე, ვინც ხარ? მარტო მე რომ ალაპარაკებ, მთავრობის ხარ და ყველაფერს. შენ კარგ მოტყნულო შენა, მე არ დაგაკავშირე ვილკოსთანა. დიდი ამბავი ეხლა ერთი ორი ტილიანი საქმე გაარკვიო. გამარჯობათ. გამარჯობა. რომელი საზღვარი? დარეკე ბიჭო, დარეკე ეს კარგ მოთხნული, დარეკე რა. რეკავ, მაცალე. მაგას რეკა დაღამდა უკვე. რეკავ თქვა, გითხარი. ბიჭო, კაროჩე ეხა რა ბაზარია? მე აგიხსნი. ერთი წამი ჩემ ძმა. კაროჩე ეხა რა ბაზარია, იცი რომ ამათ აქვთ რაღაცა ხინკლის კიჭების ბიზნესი თუ რაღაცა რა და ვიღაცა მისი ბიზნესი? არ იცი ეს სასაცილო ბიზნესი არის სხვათა შორისა რა. ხო და ეხა. და ვინ არიან ვაფშე ეს თავისებები? კეტყვი. ხუი ვოზნაი. ერთი არის ოთხკუთხედი თავი აქვს რა, კირპიჩაუ ასე დაუძახეს. მეორე კიდე ჯოხით დაიკაკვებოდა იქ. მესამე იმენა მუდო იყო რა, სახელი აღარ მახსოვს. ბიჭო. ა, კირპიჩაუ იცი ტო? იცი. ე ბიჭო, ჯერ ხარ, ეხა გონია. რა უნდა ქნას მაგ წარაკუამა მაგანა. ბიჭო, გაჩუმ, არ გეიგონო, კაცო. გაიგონოს კიდე ჩემ ყლეს. აბა როგორ დაგიამო, ან რა ლექსი გიმღერო?.